ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო უმაღლეს სასწავლებლებში შემოსახვედრად 57000 მეტი აბიტურიენტი იბრძვის საგამოცდო მასალებისა თუ წესების მხრივ წელს რაიმე ცვლილება არ არის. პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ორ ეტაპად ჩატარდა, ბოლო გამოცდა 26 ივლისს ჩატარდება. შედეგები კი აგვისტოს პირველ დღეებში გახდება ცნობილი. საგამოცდო ცენტრებში დღეს აბიტურიენტები ციხეებიდანაც მიიყვანეს. ძალიან ყველაფერი ხარ, ძალიან მიმართიო მე პირადად. მგონი მე-4 და მე-5 კლასში გადასანსლელი გამოსები ჩემთვის უფრო რთული იყო ვიდრე დღევანდელი დღე. საგამოცდო ცენტრებიდან გამოსული აბიტურიენტების უმრავლესობა მოამბესთან საუბარში აღნიშნა, რომ დღევანდელი გამოცდა რთული არ იყო. მათი ვეთქმით, საგამოცდო სივრცეში ყველანაირი პირობაა შექმნილი, რომ თავი კომფორტულად იგრძნონ. წელს მთელი ქვეყნის მასშტაბით 24 საგამოცდო ცენტრია გახსნილი, რომელიც 57000-ზე მეტ აბიტურიენტს მოემსახურება. პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში ჩატარდა. სტუმარმა სპინძელი იყო ვაჟებ შაველას ლექსა წარმოდგენილი და მეორე იყო არჩევით მოცემულობაში რევაზინანიშვილის მოთხრობა. კიდე იყო ქეთევან მაღალაშვილზე იყო ტექსტის შესწორება. ეგარე და თემა იყო ადამიანებს შორის ურთიერთობები, მხოლოდ იმ შემთხვევაში რეგულირდება, თუმცა საერთო ინტერესები გააჩნიათ. სტუმარმა სპინძელი შეხვდა, სხვათა შორის კარგად გავიარე ეს მასალა, მოზადების დროსაც სკოლაშიც გავიარე, კარგად მახსოვდა ის ყველაფერი, რაც გავიარე და თემაც კარგად დავწერე. რეგისტრაცია 24-ვე საგამოცდო ცენტრში დილის 8 საათიდან დაიწყო. ერთ-ერთ ცენტრში იმყოფებოდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი, ასევე შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი. ისინი ადგილზე საგამოცდო პროცესს გაეცნენ. აბიტურიენტებს ცხოვრების ახალი ეტაპის დაწყება განცხადებით მიულოცა პრემიერ-მინისტრმა და წარმატებები უსურვა. დღეს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე გამოცხადდა აბიტურიენტთა დაახლოებით 93%. ორივე სესიაზე სულ ორმა გამოსაცდელმა დააგვიანა, რის გამოც ისინი დღევანდელ საგამოცდო პროცესს გამოეთიშნენ. სწორედ ამიტომ განათლების მინისტრი შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორი მოუწოდებს აბიტურიენტებს საგამოცდო ცენტრებში დროულად გამოცხადდნენ, თან იქონიონ პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი და საგამოცდო ბარათი. დარეგისტრირებულია 57000-ზე მეტი აბიტურიენტი ქვეყნის 12 ქალაქში, სრულად გაშლილია და მომზადებულია 24 საგამოცდო ცენტრი, რომელიც აღჭურულია ყველა ინვენტარით, გაგრილების სისტემებით და ყველა იმ საშუალებებით, რომელიც საჭიროა, რომ ჩვენმა აბიტურიენტებმა 7 გარემოში გამოავლინონ თავიანთი ცოდნის მაქსიმუმი და მიიღონ უმაღლესი ქულები. საგამოცდო პროცესიც დაიწყო. დაიწყო ძალიან შეუფერხებლად, ძალიან 7 გარემოში და იმედია, რომ ასე გაგრძელდება 26 ივლისამდე. წელს საგამოცდო სივრცეები დედაქალაქის გარდა 11 ქალაქშია გახსნილი. ყველა საგამოცდო ცენტრში ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა 7 გარემოში მიმდინარეობდა. საკმაოდ მობილიზირებულები მოვიდნენ აბიტურიენტები, დაგვიანების შემთხვევა არ ქონია. 7-ად ჩაიარა სარეგისტრაციო პროცესმა, 20 მეტი აპლიკანტების რაოდენობა ვიდრე გასულ წელს იყო. ჩვენ ცენტრში ზოგადად 2000-მდე აბიტურიენტი არის დარეგისტრირებული. დღეს პირველ სესიაზე 403 უნდა გამოცხადდეს. დაბულიყო, აქედან გამოცხადა 368. საბედნიეროდ დაგვიანების შემთხვევა არ გქონია. ჩვენი ცენტრი 323 გამოცდას ელოდებოდა, გამოცხადდა 304, არ ყოფილა დაგვიანების არცერთი შემთხვევა. ერთიანი ეროვნული გამოცდები ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდით დაიწყო და 26 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება.